მეავსაკეთ ვაყენებდი პოლიტიკს რომ ეს არ მომწონდა ეს მუშაობა თუ ეხა დირექტორის შეცვლით მე ხედავ პრობლემას მაგრამ ალბათ თვითონ ესე გადაწყვეტეს ყოველ შემთხვევაში ის ვინც მოვიდა ჩემი საზრით დამუშევარია ბევრჯერ უფრო პროფესიონალია ჩემთან პირად გასაუბრებაშიც როდესაც მე ყველა წაყანალის თანამშრომელი რომელიც მოდიოდა ჩემთან მეუბნებოდი რომ გამომიყენეთ ჩემი ავტორიტეტი გამოიყენეთ მინისტრებთან ურთიერთობა გამოიყენეთ თავრობის მეთაურთან ურთიერთობა გამოიყენეთ და მხარში დამიხენეთ რომ ის პრობლემები რომელიც თქვენ წინაშეც არსებობს მე მოგეხმაროთ ამ გადაწყვეტაში იმიტომ რომ შემთხვევით ხო არა ვარ აკმოსული მაგ მეტი კომუნიკაცია მინისტრთანაც და წაყანალის უფროსზე მეტი მომ ხო და ისინი ამბობდნენ რომ მე ჩემ უფროსობას ვერ გავანაწყენებ აი ესეთი პასუხები ხო რა მომენჯერ როდესაც ვეუბნებოდი რომ რატომ არის ერთი საავარიო ჯგუფი თელ რაიონში ქალაქს არ ეყოფა სამი საავარიო ჯგუფი და თელ რაიონში ახალციხის თუ ვალის და ყოლებში იყო ერთი საავარიო ჯგუფი ეხლა გახდა სამი ზეგ შესაძლებელი იყო ხო იგივე სხვა თემებთან სპეცმანქანების გამოყენება შეხედე როგორ სუფთებია გაწკრიალებული იმიტომ რომ არ უმშავიათ და არც არავის არ უმშავებს არ უმშავიათ ასანიზაციის მანქანა თანამედროვე მანქანა აქვს საუკეთესო და დავაწერდით იმ საცოდავ გაზიქს იმედა ადამიანებზე ინდივიდუალ ჩამოყალიბდეს თანამედროვე ასანიზაციის მანქანა რომელიც ამას წნეხავს აკეთებს ბიოლოგიურად ასუფთავებს და ასე შემდეგ რა იგივე რაბათის წყალსადენი რაბათი ფულს არ უნდა იხდიდეს წყალში იმიტომ რომ მას სპეციალურად გაუკეთეს წყალსადენი გაფუჭებულია მდგომარეობიდან არის გამოსული წყალმცენარეებით არის წყალი გაფუჭებული თავის ზურგზე არ მოუარეს და იმიტომ საუკეთესო წყალი თან ყველა წყალს ჯობია რაც აქ არსებობს ახლა უკვე ამწუჩი უკვე გამოუყენებელია თქვენ ძალიან დეტალურად ეკვებითან დეტალებში ვარდნები და როგორც შეიძლება დაინტერესებული ხართ ფაქტობრივად თქვენი საუბრიდან იკვება რომ ახალი ხელმძღვანელის მოსვლის შემდეგ შეიცვალა რეალურად რაღაცა ჯერჯერობით დაწყებულია პროცესები უკეთესობისკენ მე ვხედავ რომ უკეთესობისკენ პასუხისგებლობა მეტია თვითონ ცენტრალური ადამ ხელისუფლები და მათი ცენტრალური ოფისიდანაც დამოკიდებულება უფრო მაგარი არის და უფრო ეხმარებიან ამ ადამიანს და ხედავ და აწუხებს იმათ. თქვენ თქვით რომ შიდაცვლილებები კიდევ იკეთებაო ამ კომპანიაში და ხომ არ ველოდოთ დალალიშვილის გათავისუფლებაზეც ამ. არა, ეგენი არ ვიცი ხა, მაგრამ დეტალებზე არ ჩამიხედია. დალალიშვილის გათავისუფლებაზე არ არის. შიდაცვლილებებში მე ვიგულისხმე დამატებითი ჯგუფების გაკეთება ახალი ინჟინერების მოძიება, პროფესიონალების მოძიება და იმ ადამიანების ჩართვა ამ პროცესებში, რომლებსაც იციან და აკეთებენ და თქვა წყლის მოსვლა, რომელიც მეუბანში არ არის დამოკიდებული იმის მოშვებზე. და ის ახმელიაზე იქნება თუ ზოგადად.